მოგესალმებით ეხლა. აი პირდაპირ დავიწყებ, ხო? გუშინ როგორც გავიგეთ, ხო? ბათუმში დაიწვა ნაძვის ხე. ნუ ეს იქნებოდა რა თქმა უნდა ისევ ნაციონალების გაკეთებული, ხო? პირდაპირ ვთქვათ, მოდი, არ გვინდა ეს მიკი-ბოკი. და ჩემი აზრით, ჩემი გადმოსახედიდან რო ვთქვათ, ხო? ჩემი გადმოსახედიდან რო ვთქვათ, იმიტომ დაწვეს ეს ნაძვის ხე, რომ უფრო ბევრი ფული წაგვლიჯონ, ხო? აი როგორც ის რო არის რა, აი დარანი ნარანი ნანანა, ხო? აი ისე აკეთებენ ყველაფერს ეს ნაციონალები, ნუ ბევრი, აი მოკლედ რა გაოგნებული ვარ. იმდენად გაოგნებული ვარ, რომ აი გუშინ ცივ წყალში ჩავყავი ფეხები და ცოტა დავისველე, რომ ნერვები გადამეყოლებინა სხვა რაღაცაზე. ნუ და დღეს გავიგე კიდე, რომ პუტინიჩკა რა, რასიისკაია რა. რასიისკი შემწვარ გოჩს რო გავს რა იქ, შემწვარ გოჩს რო გავს, რო ზის იქ რუსეთის ტახტზე ის ბუდას რო გავს რა, დამჯდარი გავს ბუდას. და წამომჯდა, გუშ დღეს გავიგე რომ მოკვდაო, ნუ რამდენ სისულელეს დაწერენ ახლა, ყველაფერს უნდა დაუჯეროთ და ყველაფერს რო დაუჯეროთ, ჩვენ აღარ ვიქნებით. ნუ ისედაც როდის ვიყავით, ნუ და თვითონ აი გუბა სანიკიძეც ამაზე დამეთანხმება, ხო? და არ ვიცი, ნუ აი ეხლაც სიგარეტს ვეწევ, იმიტომ რომ არ მინდა დაზიანებულ მინისტრს ვგავდე რა. ნუ და ნანუკა ჟორჟოლიანს, რომელიც წამოსკუპებულა იქ იმედზე იქ ყურძენივით რა. ხო, არა მართალი ვარ ეხლა ატვეჩაი ვარ ამაზე რა. არ ვიცი, ჩემი შეხედულება ეს არის ქალბატონებო და ბატონებო. თუ ზარი გექნება, შეგიძლიათ თქვენ Facebook-ზე, YouTube-ზე რა, დაწეროთ კომენტარები დანარჩენი მე ვიცი ძვირფასო ტელემაყურებლებო. ნუ დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.